2010 წლის 24 დეკემბერს წნეთში, მაია წნეთელის ქუჩაზე მდებარე შენობიდან ჯუმბერ ხაჩირაშვილის ოჯახი გამოასახლეს. ხაჩირაშვილები აქ 50 წლის განმავლობაში ცხოვრობდნენ. ის მას შემდეგ კარავში ცხოვრობს, ოჯახის წევრები კი ნათესავებთან. 1962 წელს, როცა ჯუმბერ ხაჩირაშვილი პირველ კლასში იყო, მამამისი, როგორც წყალკანალის უბინაო თანამშრომელი წნეთში, თბილ წყალმოწყობილობის ბალანსზე მყოფი შენობის ერთ ნაწილში შეასახლეს. 1971 წელს წყალკანალის ნებართვით შენობის მეორე ნაწილში საცხოვრებლად პოლიციის ასევე უბინაო თანამშრომლის ვლადიმერ კიპაროიძის ოჯახი შევიდა. 40 წლის შემდეგ, 2011 წლის 14 თებერვალს, პოლიციამ კიპაროიძეების 5-სულიანი ოჯახიც გამოასახლა. 1812 კვადრატული მეტრი მიწა, ზედგანთავსებული 180 კვადრატული მეტრის ფართით, სადაც კიპაროიძე და ხაჩირაშვილები ცხოვრობდნენ, სახელმწიფომ 2002 წელს აუქციონზე გაყიდა. უძრავი ქონება ქეთევან ლაღიძემ და კოტე წვერავამ შეიძინეს. ქეთევან ლაღიძის დედა თბილ წყალმოწყობილობის თანამშრომელი. თავად ქეთევან ლაღიძე კი ნაციონალური მოძრაობის წევრი და 2010 წლის ჩათვლით წალკის საკრებულოს თავმჯდომარე იყო. კოტე წვერავა დღემდე თბილ წყალმოწყობილობის მთავარი ინჟინერია. მეზობლები იხსენებენ, რომ ლაღიძის მშობლებმა ბინის მესამე ნაწილი 90-იან წლებში დაიკავეს. წვერავას ოჯახი კი მეოთხე ნაწილში მხოლოდ ერთ ზაფხულს ავიდა დასასვენებლად. სახლის აუქციონზე გატანის და პრივატიზაციის ამბავი კიპაროიძემ და ხაჩირაშვილმა მხოლოდ გაყიდვიდან ერთი წლის შემდეგ, ახალი მეპატრონეებისგან 2003 წელს გაგზავნილი შეტყობინებით გაიგეს. თხოვთ დამიცალოთ ბინა, ის შიდა სარემონტო საქმეები მაქვს ჩასატარებელი. იურისტები ამბობენ, რომ სახლის აუქციონზე გატანა და გაყიდვა დარღვევებით მოხდა. კერძოდ 2000 წელს კოტე წვერავა მიმართა ქონების მართვის სამმართველოს და ამ შენობის საპრივატიზაციო ნუსხაში შეტანა. შპს თბილ წყალმოწყობილობის ადმინისტრაციის სახელით ითხოვა. განცხადებას ხელი თავად მოაწერა, რისი უფლებაც იურისტების თქმით წვერავას არ ჰქონდა. საწარმო წარმოადგენს დირექტორი და მისი მოადგილე. ეს პირი იყო მთავარი ინჟინერი. თავარი ინჟინერის უფლებამოსილება წარმოადგენს საწარმო წესდების მიხედვით არ დასტურდება. გარდა ამისა, როგორც შემდგომ აღმოჩნდა, ის კიდევ იყო დაინტერესებული პირიც. იმიტომ რომ შემდგომ მთელი ამ უკანონობრივი შედეგი გახდა ის, რომ ერთ-ერთმა, ვინც გამოიმარჯვა ბჭყალებში აუქციონზე, ერთ-ერთი გახლდათ ბატონი კოტე წვერავა. კითხავს, თუ რატომ მოაწერა წვერავამ ადმინისტრაციის განცხადებას ხელი მაშინ, როდესაც ამის უფლება არ ჰქონდა, ასე პასუხობს. ლუბოი წერა, არ შეიძლებოდა რომ ლუბოი ადამიანს მიეწერა? ბიუჯეტი იყო, დირექტორი იყო, ჩავარდნილი და სხვა, რომ კი ყოველ მიწერეს რომ სულეთი არ იყო. ამ ობიექტის აუქციონზე გატანამდე კანონი მეორედაც დაირღვა. რადგანაც უძრავი ნივთის საპრივატიზაციო ნუსხაში შეტანის თაობაზე ნებართვა წყნეთის მაშინდელმა გამგებელმა გოგაოძელმა ერთპიროვნულად გასცა. გამგებელს ერთპიროვნულად ამის უფლება არ ჰქონდა. ეს არის კოლეგიური ორგანოს გამგებების გადასაწყვეტი ხმების უმრავლესობით სათანადო პროცედურით. როგორც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის იურისტი თამარ კორძაია აცხადებს, შენობის გაყიდვის პროცესში თავიდანვე უნდა ჩაერთოთ იქ მცხოვრები ორი ოჯახი. დაინტერესებული მხარის ჩართვა უნდა მომხდარიყო მანამ, სანამ მოხდებოდა თანხმობის გაცემა პრივატიზაციაზე კონკრეტული შენობის. ანუ სულ მცირე მინიმუმ გამგებლობა იყო ვალდებული დაინტერესებული მხარისათვის, იმ ადამიანებისთვის, ვინც იქ ცხოვრობდნენ და კანონიერად ფლობდნენ აღნიშნულ ქონებას, მიეწოდებინა ინფორმაცია, რომ ქონება საპრივატიზაციო ნუსხაში შევიდა გამგებლობის თანხმობით. ამიტომ შეიძლება ჩაითვალოს, რომ ადმინისტრაციული წარმოება ნამდვილად არასრულყოფილად ჩატარდა და იქაურ მფლობელებს დაერღოთ თავი კანონიერი უფლება. აუქციონი გამოცხადდა, თუმცა განაცხადში ფაქტობრივი მისამართის მაია წყნეთელის შესახვევი ნომერი 3-ის ნაცვლად საბჭოს ქუჩა ნომერი 7 იყო მითითებული. არადა ამ შენობაში მცხოვრებ ოჯახებს ბოლო 20 წლის განმავლობაში ყველა ოფიციალური დოკუმენტი მაია წყნეთელის შესახვევ ნომერ 3-ზე მისდიოდათ. განაცხადში სხვა მისამართის მითითებამ ამ ოჯახებს აუქციონში მონაწილეობის თეორიული შანსიც დაუკარგა. რომ წამეკითხა გაზეთში, მე მაინც ვერ ვიყიდი, იმიტომ ვერ ვიყიდი, რომ მე რა ვიცი, მე საბჭოს ქუჩა სად არის. ეს ვიცი, რომ მაია წყნეთელის ქუჩა არის 3 ნომერზე, რომელიც აგერ ოფიციალურად ბინის ქირაზე და შუქის ქუჩაზე ვიხდი, მაია წყნეთელის ქუჩაზე.
აუქციონი გაიმართა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ობიექტის გასაყიდად გატანა თავად წვერავა მოითხოვა, პირველ აუქციონზე მონაწილეობა არ მიუღია. ბინას მყიდველი არ გამოუჩნდა, შესაბამისად უძრავ ნივთზე, რომლის ღირებულებაც თავდაპირველად $13,000 იყო, ფასი 50%-ით შემცირდა. Წვერავამ და ლაღიძემ მეორედ ჩატარებულ აუქციონზე დაბაწყნეთში მდებარე 1812 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და 180 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა ჯამში $6,700 იყიდეს. მათ 1 კვადრატულ მეტრ მიწის ფარჩი დაახლოებით $3.70 გადაიხადეს. ნახევარი საუკუნეზე მეტია ჩვენ ამ სახლში ვცხოვრობ და ეს ერთი ხელის მოსმით ქუჩაში აღმოჩნდით. შემოეთავაზებინათ თავიდან ჩვენთვის, ეგება ჩვენც თანახმა ვიყავით და რაღაცა ჩამოფასებით არ გაყიდულიყო და რაღაც სახელმწიფოსაც ესარგებლა და ჩვენ კმაყოფილები დაურჩენილიყავით. რატო ქონდა კოტე წერავა და რატო იყვნენ ქეთევან ლაღიძე უფრო მეტი უპირატესობით, რატო სარგებლობდნენ და რატო აღმოჩნდით აი ესეთ სიტუაციაში დღეს ქუჩაში, რატო უნდა ვიცხოვროთ ჩვენ? არ ვიცხოვროთ იმას, რომ ჩვენ ეჩუქნებიათ ვინა არამე. ვიტყოდით იმას, რომ აუქციონს გაეტანა და ჩვენს მიიღო აუქციონში მონაწილეობა. ბატონო, უკვე 8 წელიწადია ბინის ამჟამინდელ მესაკუთრეებსა და კიპაროიძე ხაჩირაშვილებს შორის სასამართლო დავა მიმდინარეობს. ვაკის რაიონულმა სასამართლომ კიპაროიძე ხაჩირაშვილის საჩივარი, რომლებიც უკანონო პრივატიზაციის გაუქმებას ითხოვდნენ, არ დააკმაყოფილა. ეს გადაწყვეტილება ორივე ოჯახმა იმდროინდელ საოლქო სასამართლოში გაასაჩივრა. საოლქო სასამართლომ პრივატიზება უკანონოდ მიიჩნია და გააუქმა. ეს გადაწყვეტილება წვერავამ და ლაღიძემ უზენაეს სასამართლოში გაასაჩივრეს. უზენაესმა სასამართლომ საქმე განსახილველად კვლავ საოლქო სასამართლოს დაუბრუნა. საოლქო სასამართლო მის მიერ ერთდროს უკანონოდ მიჩნეული პრივატიზაცია ამჯერად კანონიერად ჩათვალა. საოლქო სასამართლო პირველად ჩვენ სასარგებლოდ გამოაქვს განაჩენი და მეორე სასამართლო უკვე გაგვამტყუნა, იმიტომ რომ ამ პერიოდში ეს ქეთევან ლაღიძე წალკის საკრებულოს თავმჯდომარე იყო წალკაში და ის ქონდა, რა ქვია, ესეთი მედიდური შთაბეჭდილება აქვს თავის თავზე, რომ ყველაფერი შეუძლია და ყველგან ყველაფერს აწყობს. საჯარო რეესტრის მიხედვით ეს შენობა 2002 წლიდან დღემდე ქეთევან ლაღიძის საკუთრებაა, თუმცა ლაღიძეს სახელმწიფო მოხელის დეკლარაციაში ეს არ მიუთითებია, რაც კანონდარღვევაა. მან ვიდეო კომენტარზე უარი გვითხრა და მხოლოდ აუდიო ჩაწერის უფლება მოგცა. იმიტომ რომ ეს არ ქონდა ჯერ დამტკიცებული დავა მქონდა სასამართლოებში. დღემდე 2002 წლიდან არის თქვენ სახელზე. არა, მე ეს დამტკიცებული არ მქონდა ჯერ. ეს დამტკიცებული, იმიტომ რომ დავა მქონდა სასამართლოში, ხო? ეს ბაგა დავიკიცებული თუ არ დავიკიცებული? დღეს ამ წუთას უკვე კი უზენაესმა სასამართლომ გადაწყვეტილება ხომ იყო, კი ბატონო? რომ გადაწყვეტილება უზენაესმა სასამართლომ? ზუსტ თარიღს ვერ გეტყვი. უზენაესმა სასამართლომ ეს გადაწყვეტილება 2008 წელს მიიღო. მას შემდეგ ქეთევან ლაღიძემ დეკლარაცია ორჯერ, 2009 და 2010 წელს შეავსო, თუმცა წყნეთის აგარაკი დეკლარაციაში კვლავ არ შეუტანია. ეს გადაწყვეტილება უზენაესმა 2008-ში გამოიტანა. მას მომისმენს რაც აუქციონიდან ვიყიდე, ხო, იმ წუთიდან მარიამ ვარდავაში. ანუ ოფიციალურად ეს ჩემი არ ყოფილა, ანუ მე არ ვიცოდი ეს ჩემი საკუთრება იყო თუ არ იყო. საჯარო მოხელე რა თქმა უნდა ვალდებულია შეავსოს ქონებრივი დეკლარაცია და შეიტანოს აბსოლუტურად ყველა ქონება, რაც მას გააჩნია და მის სახელზე არის რეგისტრირებული საჯარო რეესტრში, მისი დანიშვიდან ორი თვის ვადაში. შესაბამისად ეს საჯარო მოხელე არ ღოს კანონით დადგენილ მასზე დაკისრებულ ვალდებულებას და არამარტო საჯარო მოხელე, არამედ თვითონ ქონებრივი დეკლარაციის ბიუროს არ ამოწევს ეტყობა ამ მონაცემებს. ანუ ამ შემთხვევაში ორივე არის ამ საკითხზე პასუხისგებელი. ქონებრივი დეკლარაციის ბიურო არის ვალდებული, რომ გადაამოწმოს ეს მონაცემები და მისცეს მას შენიშვნა და გაფრთხილება ამ დოკუმენტაციის არასწორად და არასრულყოფილად შევსების გამო. ქართული სასამართლოს გადაწყვეტილება, რომლითაც ორი ოჯახი უსახლკაროდ დარჩა, კიპაროიძეებმა ევროსასამართლოში გაასაჩივრეს. ისინი 2 წელიწადია ევროსასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდებიან. წყნეთში ეს ერთადერთი შემთხვევა არ არის, როცა ოჯახებს საკუთრების პრობლემა ექმნებათ. რამდენადაც დაბა წყნეთი თბილისიდან დაახლოებით 11 კილომეტრში მდებარეობს, მისი განაშენიანება ინტენსიურად მიმდინარეობს. იქ სადაც ადრე მხოლოდ ნაკვეთები და ბაღები იყო, ახალი ქუჩები და ფეშენებელური აგარაკები აშენდა და შენდება. დედაქალაქთან სიახლოვისა და მისი მდებარეობის გამო იქ უძრავი ქონების ფასები საკმაოდ მაღალია. ბოლო წლებში წყნეთში 1 კვადრატული მეტრი მიწის ფასი $30-დან $50 მერყეობს.
Studia monitoris mier sajaro reestridan mopovebuli informatsiis tanakhmad 2010 cels daakhloobit 13-matelma mesakutrem sajaro reestris miagitkha da matsakutrebashi arsebuli zviradghirebuli khoneba miatova. Mesakutreebma ertmanetis miqolebit khonebis mitovebis registratsiaze ganxadebebi dazeres da khoneba sakhelmtsipos gadasces. Ratom gauchdat survili mesakutreebs mietovebinat tsnetchi zviradghirebuli khoneba am qitqit chven qopil mesakutreebs mimartet. Ისინი ამბობენ, რომ ქონება პროკურატურის მოთხოვნით მიატოვეს, თუმცა ამაზე კამერის წინ არ საუბრობენ. Მოქალაქემ, რომელიც ყნეთში დაბადებიდან ცხოვრობს 2007 წელს თბილისის მერიას კანონით დადგენილი დოკუმენტაცია წარუდგინა და მიწის რეფორმის დროს 90-იან წლებში მიღებული ნაკვეთის დაკანონება მოსთხოვა. Რაც შენია შენიას პროგრამის ფარგლებში შექმნილმა მერიის კომისიამ ამ მოქალაქეს საკუთრების მოწმობა გადასცა. Რის შემდეგაც 2008 წლის თებერვალში 600 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი საჯარო რეესტრში საკუთრებაში დაიმტკიცა. Როგორც თავად ამბობს, 2 წლის შემდეგ 2010 წლის ოქტომბერში წყნეთელი მესაკუთრე თბილისის პროკურატურაში დაიბარეს. დამირეკა მე პროკურატურიდან. დამირეკა და მითხრა რომ რაღაცა გაუკვირდება არის და ნაკვეთთან დაკავშირებით. ჩვენ ჩაიქი როგორც ეს მოქალაქე იხსენებს, პროკურატურის მოთხოვნით ნაკვეთების სხვა წნეთელებმაც ჩააბარეს. Იურისტს მიაჩნია, რომ თუ პროკურატურა საკუთრების კანონიერებაში ეჭვებარებოდა, ქონების ჩამორთმევა სამართლებრივად უნდა განხორციელებულიყო და არა მიტოვების იძულებით. პირველ რიგში გასარკვევი იყო თქვით, რითი დასტურდებოდა ამ ადამიანების მიერ მიტაცება. Ანუ იმ თავითვე საფუძველშიო თუ ამგვარი ტიპის, ასე ვთქვათ, საუბარი ხდებოდა მესაკუთრეებთან, არის არასწორი, იმიტომ რომ არ შეიძლება ვთქვათ, ხელისუფლება მსგავსი ტიპის გარიგებაზე მიდიოდეს. თუ ხელისუფლება და პროკურატურა ხედავდა იმას, რომ დანაშაულის ნიშნები არსებობდა, მაშინ მას უნდა დაეწყო გამოძიება და პასუხისმგებლობაში მიეცა ნებისმიერი ვთქვათ ადამიანი, რომელიც ამ რგოლში მონაწილეობდა. ასეთია განცხადების ფორმა, რომელიც ქონების ყოფილმა მესაკუთრეებმა საჯარო რეესტრში შეავსეს. გთხოვთ, საქართველოს სამოქალაქო კოდექსის 194 მუხლისა და საჯარო რეესტრის შესახებ საქართველოს კანონის მე-14 მუხლის თანახმად ქალაქ თბილისში წყნეთის ტერიტორიაზე მდებარე უძრავ ნივთზე უფლებათა რეესტრში განახორციელოს საკუთრების უფლების მიტოვების რეგისტრაცია. Კიდევ ერთი მესაკუთრე, რომელმაც მიწის ნაკვეთი 2008 წელს პროგრამით რაც შენია შენია დაირეგისტრირა, იხსენებს, რომ პროკურატურიდან 2010 წლის აგვისტოში ღამის 11 საათზე დაურეკეს. ის ნაკვეთი ზაფხულში გავამინძახეს შაბათ და როგორც გესტაპოში ხო გინახეთ კინო. აი ესე მომერთენ და ჩამომაგრეს, ის ჩავაბარე თავრობა, წაიყო ეს. მე როგორც კი დამირეკეს 40 წუთში უნდა გამოცხადდეს და მე როგორი აღმე პროკურატურასთან იმ დღეს საქმეან ქონია. მე რა მითხრეს რომ თქვენო 2001 წლის ბზანი რაღაცა მომიდოშ არის მე თქვი ეუნებში რომ მაშინ მეკიდება ადოკა. ო ამას ადოკატი და ესე ცინიკურად არის ამ თითებებში. Ne bolo bolo ori varianti mitqes matva. Erti 6-dan 9-lande tsikhe gako da meoro saprotseso garigebot. Patimrobis da saprotseso garigebis garda rogorts mokhalake ixsenebs. Prokuratura mesame varianti, mitsis nakvetis sakhmtsipos sasargeblot mitoveba shestavaza. Da metki meutkhali shilo, meti arak tafoti da kio. Khoda khomert sava mitkhali saertobet kaperghazi. Mesame ori varianti ro mitkhali, mesame ara asti maga. მესამე ვარიანტი არის რომ სახელმწიფოზე ერთო იმის ნებაყოფილობით ჩავარიგე თქვა. მოქალაქემ საბოლოოდ რეესტრში ქონების მიტოვების საფასურით თავად გადაიხადა და საკუთრების დასაცავად აღარ უბრძოლია. ორშაბათს მიხარ რეესტრში რაღაც გამოდელა მის განცხადება შეიტანა და იმის მიხედვით დაჟე რო შევიდანე განცხადება ხელი მომაწერინა და მე სალარში 6 ლარი გადამახტევინეს.
მოვიღე ეს 6 ლარი, რაც მოხდა ეს დავიკავე შენ ხელში თემ საჯარო რეჩი ამეთქე აი ამ სახელმწიფოში ცხოვრობ ესე. დიახ. წამართ ეს კერძო საკუთრება და 6 ფულის გადამართების ეს მოდელი გამოვიდა. აი ეს იყო რა რაღაცა. შულო შეშემოგებო ჩემი სიცოცხლე. შეიძლება დღესდღეობით სამივიჭი. Კიდევ ერთი მესაკუთრე, რომელმაც ქონება მიატოვა 850 კვადრატული მეტრი მიწის მფლობელი 1998 წელს, ეგრეთ წოდებული მიღება ჩაბარების აქტის მიხედვით გახდა. 2008 წელს ამ დოკუმენტის საფუძველზე მიწის ნაკვეთი საჯარო რეესტრით საკუთრებაში დაიმტკიცა. ნაკვეთს მისი ოჯახი წლების განმავლობაში ამუშავებდა, გააშენეს ხეხილი, მოჰყავდათ სხვადასხვა ბოსტნეული. Მაგრამ როგორც თავად იხსენებს 2010 წლის სექტემბერში მოულოდნელად პროკურატურიდან დაუკავშირდნენ და მიწის დათმობა მოსთხოვეს. ჩვენ არ ვიცოდით, ვაბარებდა ხალხი და ვისაუბრეს, დაგვიძახეს, დამოგვიძახეს და ჩავაბარეთ. ჩვენ რა ვისა გაქვთო დაკავებული ხართ თუ შეიჭრილი ხართ თუ ესე იგი იმაზე მასში რა ქვია. ეთყი ზონა რაღაც ის მითხრა და უნდა ჩავაბარო თუ მე უთხარი ჩავაბარე მეთქი რა ზია მეთქი. თუ არ ჩავაბარებდით რა მოხდებოდა? თუ არ ჩავაბარებდით? თუ ისა მე კი მინდოდა რომ ეძალავა რა თქმა უნდა, მაგრამ მაშინ უპასუხებაში ისე მიგცემთ, იმიტომ რომ სახელმწიფო ქონებას ფლობთ, მიწას არ მიჩენთ, მაგრამაც უთხრა ჩემი უნდა. იცი რომ მიწა სახელმწიფო ქონება არის და თუკიო ესეთი მდგომარეობა არის ჩავაბარებო. მოქალაქე ამბობს, რომ სამართალდამცავებთან ვერაფერს გახდა და მათ მოთხოვნას დათანხმდა. მე ვთქვა, თუ გინდა წამოდით მეტი და ჩემს ახლა ჩაგაბარეთ, მეთქი ჩემ საკუთრებას, რადგან მიწოლე და რადგან ავაშენით. ისიც არ მიდანით. მიდღებში შვილო მილიციაში არა ყოფილან, მიდღებში არავის არ დაუბარებია ვარ და მაგად დამიბარეს და ესე დამისხეს ისა და რა ის იყო. თუ რამდენი წელია იმიწაში ჩვენ ვამუშავებთ, ეხლაც კარტოფილი მეთესა. ვარდა მიწერა შვილო იძულებული გამხადა იმანა და იურისტი ლია მუხაშავრი ამბობს, რომ რეესტრში რეგისტრირებულ საკუთრებას ხელშეუხებლობის კონსტიტუციური გარანტია აქვს. ყველა შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვაქვს საჯარო რეესტრში დარეგისტრირებული უფლების მიტოვება, ცალსახად ადასტურებს ერთ რამეს, რომ უფლება უკვე არსებობდა, ის იყო სრულიად კანონიერი, კანონისმიერი წესით დარეგისტრირებული საჯარო რეესტრში და სწორედ ამ კანონიერ უფლებაზე ამბობს უარს. ქონება მიატოვეს ისეთმა მესაკუთრეებმა, რომლებმაც მიწის ნაკვეთი მიტოვებამდე რამდენიმე წლით ან თვით ადრე შეიძინეს, თანაც საკმაოდ მაღალ ფასად. ჩვენს ხელთ არსებული ერთ-ერთი ნასყიდობის ხელშეკრულებით ირკვევა, რომ მოქალაქემ წყნეთის პრესტიჟულ ნაწილში, ეგრეთ წოდებულ ნუშის ბაღების ტერიტორიაზე, მიწის ნაკვეთი 2009 წელს 50,000 ლარად იყიდა. 2010 წლის სექტემბერში კი მიატოვა და ნაკვეთი სახელმწიფოს საკუთრება გახდა. ხელშეკრულების მიხედვით წყნეთის სატყეობანში მიწის ნაკვეთი კიდევ ერთმა მესაკუთრემ 2005 წელს 18,000 ლარად იყიდა და როგორც თავად ამბობს 2010 წელს ჩინოვნიკების მოთხოვნით მიატოვა. ხო და მაგით თუ გითხარ გისო გევარ მეკი რო არ მეკითხა და ისე ჩამბარებდნენ ჩემი ნაკვეთი ნაკვეთი. შილო საგიო საქმეები თუ არ გააკეთეთ მაგას შეიძლება. შენი ხო, და რაიმე ჯარიმა ხომ არ და ანუ მესაკუთრეს რაღაცა ჯარიმების გადახდა მოვიდა. ხო, და შევივით რო არ ეხლა წაგი ყანთ და ასე შემდეგ და ბოლოს მაინც შეცვლის მივახცეს და ნუ აღარ იქნება. აი და ამ იმაზე საუბრობ რაღაცა არაკანონიერად იყო და რა. როდიში და არაკანონიერად ყოფილიყო მერაშვილში. იურისტ მიაჩნია, რომ ასეთი მოქალაქეები კეთილსინდისიერი შემძენები არიან. როდესაც ქონება არის რეგისტრირებული საჯარო რეესტრში და მესაკუთრის გრაფარი მითითებული, ეს არის ამ პიროვნების თუ იურიდიული პირის საკუთრება. ეს არის უტყუარობის პრეზუმცია, რომელსაც ადგენს სამოქალაქო კოდექსი და საქართველოს კანონმდებლობა. წყნეთი ამისათვის არის სრულიად შეუფერებელი ადგილი, რომ ადამიანს არ მოუნდეს იქ საკუთრება და მიატოვოს ის ისე, რომ თან წავიდეს და დაარეგისტრიროს ეს. როდესაც ამ ფაქტს აქვს მასობრივი ხასიათი და გარკვეულ დროში, მცირე დროში ხდება ზედიზედ, მიმდევრობით, უნდა ვიგულისხმოთ, რომ ეს არის სახელმწიფოს რეკეტის, მეტი არ შეიძლება არამეფერი ამას დაერქვას და სახელმწიფო ძალადობის ძალიან აშკარა და ძალიან თვალსაჩინო რამ.
მართლაც განხორციელდა თუ არა სისხლის სამართლის დევნის დაწყებით ზეწოლა იმ ადამიანებზე,ვინც ქონება მიატოვა. ამის დადგენის მიზნით ჩვენ პროკურატურას იმ მესაკუთრეების სია გაუგზავნეთ, ვინც ქონება მიატოვა. პროკურატურამ წერილი შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაუგზავნა. სამინისტრომ გვიპასუხა, რომ აღნიშნული ინფორმაცია ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის თანახმად საიდუმლოა. ჩვენ პროკურატურის წარმომადგენელს ამ საკითხზე კომენტარიც უთხოვეთ. ფაქტი მე არავინ არ დამიგიასტურა. წნეთელი მესაკუთრეების ერთ ნაწილს მიწის ნაკვეთები 90-იან წლებში ჰქონდათ მიღებული. მეორე ნაწილს კი უძრავ ქონებაში სოლიდური თანხები აქვთ გადახდილი და ისინი კეთილს ინდისიერ შემძენებად ითვლებიან. მესამე ნაწილს მიწის ნაკვეთები დაახლოებით 2 წლის წინ სახელმწიფომ დაუკანონა. იურისტების თქმით, ყველა ზემოთ ხსენებულ შემთხვევაში მიწის ჩამორთმევა სახელმწიფოს კანონიერი გზით გაუძნელდებოდა. ბოლო 2 წელიწადში კი საკუთარი ქონება სახელმწიფოს სასარგებლოდ 1500-ზე მეტმა მესაკუთრემ მიატოვა.